Mentikää mua tänne. Nelaukan. How are you, Matt? How are you, Tansets? How are you, Heria shetsvel. Kakhetovi.
ანუ აქ აქვს აკუმულატორი? ფერი არის. აქ გვაქვს აკუმულატორი კი. უკან. და ნაიგეს ყველს არა. კი, წესით. ხო და გამიკვირდა მან კრონა. აღარ ამოდის. აი მანქანა რომ ვიყიდე რაღაც ჩავჩავდი რომ დისკები ჩამედო. მოვდებდი. არასწორად ვდებდი და ჩაიჭედა? ჩაიჭედა და მე ვაუშ დავამატე. გამოვიდა. ესე მოვა რა? არა, არა. მადლობა. ბეში რამდენ? აი რომ ახსენება ძაგე. როარ ჩადის მოიცავს. ინაცნობი სიტუაცია. ანარში. შეიძლება საერთოდ არ გამახსენდეს. დღე ისე გავიდეს, რომ არ გამახსენდეს. ხო, ან მინიმუმ 2 ლიტრი მაინც უნდა დავიღო. ანუ 10 კლუბი ყოფილა კარგი. რამდენიმე ხანში ერთხელ სიტყვაზე საათი ან 2 საათში ერთხელ 10 კლუბი. ისაკთან ხევანდელმა დღემ ჩაიარა წინვალეთ. იმედია დაიქოფება. ასე ჩამი. აბა იმას დააჭირე პედალს.